მეგობრებო, ნუ ახლა ახალი თამაში გადმოვიწერე, Subway, ნუ ამას აქამდე ვთამაშობ, თქვენ ძალიან დიდი ხანი და ძალიან კაი რეკორდებიც მქონდა და გადმოვიწერე ახლა რამდენიმე დღეა ვთამაშობ და წამოგადავიღებ ვიდეოს და აი გადავიღებ. ნუ Subway-ში ისეთი სიკეთე შეიძლება არ ვიცი, მაგრამ ნუ უბრალოდ რეკორდების მოხდა შეიძლება Subway-ზე ყველაზე კარგი რაც შეიძლება ვიდეო გადავიღო არის სტრიმი. მეტი ვიდეო ანუ ისეთი არ არის რომ ყველაზე კარგი არის სტრიმი მგონი. ჩემი აზრით. რაღაც ესე წავედი კიდევ. მას თავს არ მოგად. რომ დრო გამექცა. უკვე 311 35000 დავედი, ნუ დიდი რეკორდის ესაც არ არის. ნუ უკვე ამაზე მეტი მაქვს რეკორდი, ანუ ყველაზე მე რეკორდი მეგობრებო, ახლა რაც მაქვს იმ აკაუნტზე რეკორდი რა. ერთი აკაუნტი მაქვს განაყიდით შორის. ანუ და აკაუნტზე ყველა სკინი მყავდა, ყველაფერი მყავდა ვაფშე. რეკორდი მქონდა 63 მილიონი მქონდა, ხო, 63 მილიონი მქონდა რეკორდი და მე არავის არ ვეუბნებოდი, რომ თითქმის რამდენი მქონდა რეკორდი, მაგრამ მართლა მქონდა ამდენი რეკორდი, ნუ. მოვიყვან და მქონდა მე მგონი მეტიც მქონდა, მაგრამ აღარ მახსოვს. აუ მაგ დროს იმდენი ხანი ვსწავლობდი რომ ეგ რეკორდი ამეღო, ანუ მაგ დროს რომ დავიწყე თამაში. ოღონდ სკეიდის გარეშე და ყველაფერი რა. სკეიდით თუ ითამაშე და ყველა სკეიდი. სკეიდი ასე აზრი არა. და რა ავიღე. ნუ გავიხე ის ნუ ძალიან დავიღალე. სტოპ. სკეიტ, აუ სკეიტი. აუ ვიღაცამ დაიწყო თამაში. ახლა 3 მილიარდი რამდენი რაღაცა რეკორდის მოსაგებია, ნუ ახლა მაგაზე და სკეიტის გარეშე ხო მაგას სკეიტი, რამ ფიზიკურად მაგრამ. ახლა კი. ვიღაცამ გადაწყვიტა მაგის გაკეთება და სკეიტი მქონდა რაღაცა მილიონი თუ რაღაცა მეტი. ახლა მე მთელი ჩემი დროზე რაც არ ვთამაშობდი. ისე რომ ვითამაშო რა როგორც ახლა ვთამაშობ, ანუ ისე რომ ვითამაშო როგორც მაშინ ვთამაშობდი. ნუ შეიძლება მილიონზე მეტი, ანუ მილიონზე მეტი. შედავი ცუდი არ არის, თუმცა შინალებაც არ არის. ავტომატის გავადრო ყველას ხო, ნუ ჩემ ვიდეოს ახლა რაც გადავხედე. ხმა მქონდა ძალიან დაბალი და ნუ მიკროფონით მაქვს, მაგრამ ხმა მაინც არ ისმის ჩემი გიძე და რატო გაქრა? რა. ნუ ახლა ნელა ზვიადის ვიდეოც დავდე, ნელა ზვიადი 5. ზვიადი. და ნუ რა, ახლა ამასაც გავდებ მე. მეგობრებო. ხო. ნუ ამ ვიდეოში ვერაფერი ვერ მასქენ, უბრალოდ ისე გელაპარაკეთ და ნუ ახლა რაღაცას გეტყვით კიდევ. გადმოვიწერე ნუ Brawl Stars-ი და ნუ მე მაგას ვიდეოს მაინც გადავიღებ, მაგრამ მოგეწონებათ ვიდეოს გადავიღებ წინასწარად. მე მგონი საჩვენი თამაშია და დავიწყე მაგაზე ვიდეოების გადაღება. მაგაზე უკვე მოღამი შეიძლება დაკარგული. ყველა ბრავლერი არ მყავს და მაგით მოღამი მაქვს რომ ბრავლერებს გავაკეთებ რა. ნუ ახლა ისე არ ვიზამ რომ სულ ტროფი ბოქსები ეგენი გაქვს რა.. მაგაში ფუში მიდოს, იქ უბრალოდ არ დავდე მგონია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გავაგდე და მაგენი რამე როგორ რამე ხო? უბრალოდ აი რა. რამის დაედითება და აი კარგად მეგობრებო. დაგემშვიდობებით ახლა. არა, არა, ჯერ არ გამოვალ ბოქსებს გავხსნი. ყველა ვიდეოს ერთ ხელი ვითამაშ, მოდი. ბოლოში ბოქსი გავხსნა, ბოქსები გავხსნათ. რა? მეგობრებო, რაღაც ჩაერთო და ვერ მივხვდი და მერე გავხსნი. აუ, ფლეშ.